მოგესალმებით, მე ვარ დიმიტრი, Green Build-ის მაცხოვრებელი. პირველ რიგში საინტერესო შემოთავაზება გამოჩნდა 2025 წლის ბოლოს საახალწლო შემოთავაზების ფარგლებში და შესაბამისად პირველი ფაქტორი ეს იყო. ასევე ვიტყვი, რომ იყო ძალიან მოქნილი გადახდის პირობები, კერძოდ პირველადი შენატანის განაწილება იყო საინტერესო შემოთავაზება და მესამე ფაქტორად შემიძლია ვთქვა პროექტის ლოკაცია, რადგან ქალაქის დიდ ნაწილთან დაკავშირება საკმაოდ მარტივია. თანამშრომლობით ნამდვილად კმაყოფილი ვარ. ხშირ შემთხვევაში კომუნიკაცია ნამდვილად იყო ეფექტიანი, ოპერატიული, თითოეულ ჩემ კითხვაზე ამომწურავ პასუხს ვიღებდი და თითოეულ პირობაზე, რაზეც შევთანხმდით, კომპანიის მხრიდან ნამდვილად იყო დაკმაყოფილებული გარიგების თითოეულ ეტაპზე. შესაბამისად, მე მქონდა იმედი და მოლოდინი, რომ კომპანია დამეხმარებოდა, როგორც მაგალითად საჯარო რეესტრთან, ისე იპოთეკარ ბანკთან. ეს ორივე მოლოდინი ჩემ შემთხვევაში ნამდვილად გამართლდა, პროცესი ნამდვილად სწრაფად, ეფექტიანად და გამართულად წავიდა, რაც ნამდვილად დასაფასებელია ჩემი მხრიდან. ბინის შეძენის პროცესი იყო საკმაოდ მარტივი, დიდი ხანი არ მიფიქრია გადაწყვეტილების მიღებაზე და ადგილზე ნახვისას გადაწყვეტილების მიღება კიდევ უფრო გამემარტივდა. ვეტყვი, რომ დრო არ დაკარგონ, ვინაიდან ბაზარი საკმაოდ დინამიურია, ბევრი რამ უძრავი ქონების ბაზარზე იცვლება თუ აღნიშნული ლოკაცია მათ მოსწონთ და დაუშვათ აკმაყოფილებთ ბინის როგორც შინაგანი განლაგება, ისე ექსტერიერი, ვფიქრობ, რომ შეუძლიათ ნამდვილად მიიღონ გადაწყვეტილება, რამეთუ საცხოვრებლად ნამდვილად მშვიდი გარემოა, გადახდის პირობები ნამდვილად მოქნილია და კომპანიის მხრიდან კომუნიკაცია ნამდვილად ეფექტიანი იქნება.